ჩემი დაკავების დროს რას აკეთებდით პოლიციის მანქანაში? პოლიციის მანქანაში. დიახ, პლანს ეწეოდით, სიგარეტს ეწეოდით, იჯექით, იდექით, რას აკეთებდით? წუთებს ვაცხადებ, ეს რა გამომდინარეობს ფაქტობრივი გარემოებიდან. მოწმე და დაზარალებული იკითხვა მის მიერ მიცემულ ჩინებასთან დაკავშირებით. არცად არ წერია ეს ბატონი ჩემი, იმყოფებოდა იმ ადგილას თქვენ დაკავების დროს, სხვაგან იმყოფებოდა. რატო ცემო მოსამართლე? რას აკეთებდაო? აი რას რა უნდა გაიკეთებენ ამით გინდათ ვთქვათ რას აკეთებდა, მაგას რა მნიშვნელობა აქვს ამისმენით, ხო? მის ჩვენებასთან. კი ბატონო, შეგიძლიათ მე დავასრულო? დაასაბუთეთ რატო იცვამთ ამ კითხვას, როცა ისე გამოცმა პროკურორმა, მე დაასაბუთე რატო იცვამთ ამ კითხვას. დავასაბუთო რატო სვამ ამ კითხვას? მე მაინტერესებს უბრალოდ რას აკეთებდა მანქანაში. რა აი შევსვი კითხვას. კი ბატონო, ესე შევსვი. რომელ საათზე იჯექით პოლიციის მანქანაში? თუ გახსოვთ. რომელ საათზე ვიჯექით პოლიციის მანქანაში? დიახ, თუ გახსოვთ. არ მახსოვს, ამის შემდეგ რომ მივედი პოლიციაში. დიახ. გამოვედი და ვანახე სახლი. სახლი. ეს თქვენ როცა დაწერეთ ჩვენება მაშინ თუ დაწერამდე? რო დავწერე. რო დაწერეთ. და ესე იგი თქვენ წამოხვედით და მანქანაში ესე იგი რას აკეთებდით? სწორედ, ეცვით, ეცვით. მერია თავი. იქ ტელეფონში რო აი ბატონო მალხაზ, ტელეფონიდან თქვენ როცა დამირეკეთ. ტერიტორიულად რა ადგილზე იმყოფებოდით? ტერიტორიულად? დიახ. პოლიციის შენობაში, პოლიციის სახურავზე, პადვალში, მანქანაში, ეზოში, ზანდუკელის ქუჩაზე თუ სად კონკრეტულად? მე ჩემ სახლთან ვანახე. თქვენ სახლთან იყავით და დამირეკეთ. მუქარები. შეგიძლიათ წარმოადგინოთ ის დოკუმენტი? მაგის დოკუმენტი როგორ უნდა? რო თქვენ მე რო დამირეკეთ, აი მაგის შემიძლია დავადასტურო იმით, რომ ესე იგი ზანდუკელის ქუჩაზე იყავით, ხო? ეცვით, მოკლედ ჩემთან სახლში. დედა თქვენთან იყავით სახლში. პოლიციის სახლთან და კაი, კაი, გასაგებია. მივედით და ნახეთ შენ რო თქვი რომ მე კი ბატონო, არა, რა ვთქვი, მაგი არ მაინტერესებს, მე რაც მაინტერესებს იმას. ფაქტი რომ დაასრულეთ. ხო. თქვენ რაც არ გაინტერესებთ იმას არ მუქარები რო იყო რომ მე ეხლა ავა დედას ჩემს და ჩავაკლავ იმ ლოგინში. დიახ. მე აქედან გამომდინარე რომ საფრთხე იყო, წამოვედი. შეგიძლიათ ეს სიტყვები დაადასტუროთ დოკუმენტურად, რომ მე ვინმეს ვემუქრებოდი. დავადასტურო? დიახ, დოკუმენტურად. დოკუმენტურად. ან მაგალითად თქვენ პოლიციელებთან იყავით და ეძახით, რომ პოლიციას ტელეფონი ქონდა, პოლიციას ქონდა ორკარტიანი ტელეფონი. მას აქვს ფუნქცია, ჩაწერის ფუნქცია. პასუხი გასცათ რომ პოლიციელი დაადასტურებს რომ ასეთი რა თქმა. სიტყვა პოლიციელები ვერ გამო კი ბატონო, გასაგებია. კიდე ესეთი რაღაცა მაინტერესებს. ჩემი დაკავების დროს თქვენ რა, კი ბატონო, ესე იგი ის კითხვა. ჩემი დაკავების დროს კაი, რამდენი ხანი იჯექით მანქანაში? მე ვიჯექი მანქანაში. რამდენი ხანი? ნახევარ საათი, 15 წუთი, 10 წუთი, 5 წუთი. სახლიდან რო გამოვედით, რო არ დაგვდივით, გამოვედით და ზუსტად ამ დროს დაგაკავეს თქვენ. რომელი სახლიდან გამოხვედით ბატონო მალხაზ? ჩემი მეუღლის სახლიდან, სადაც არც იქ იმყოფებოდით და გამოვედით. თქვენ პოლიციელები მიიყვანეთ სახლში? კი, ვანახე სახლი. დიახ, და მერე რო გამოხვედით, ესე იგი მე დამაკავეს. მაგას ამბობთ, ხო? კი, შეესწარი. სხვებმა დამაკავეს, ხო? რამდენი პოლიციის მანქანა იყო, ხო არ გახსოვთ? მიახლოებით. არ გახსოვთ. კი ბატონო. და ჩემი დის სახლში რამდენი ხანი იყავით? 5 წუთი, 10 წუთი, ნახევარი საათი დამიწამი. იყავით არა, მე ვიყავი შესული და რო ვნახე რომ იქ არა უნდა იყო გამოვხდი. პოლიციელები გარეთ გელოდებოდნენ? უბრალოდ ვანახე სახლი, სადაც შეიძლება და თქვენ რატო შეხვედით სახლში? მე რატო შევედი დიახ. სახლში? იმიტომ შევედი სახლში, რომ მენახა. იყო სახლში ვინმე თუ არა. პოლიციელები რატო არ შემოხვდნენ? გააჩვენე შენ რა გინდა ვნახე. როგორ პოლიციელები რა? პოლიციელები რატო არ შემოვიდნენ თქვენთან სახლში? რატო არ შემოგხსნა? სახლში არც მე არ შევკითხე, ეზო რო შევხედე, ჩამქრალი იყო შუქები და კარები გაკეთილი, რაღაც. ბატონო მალხაზ, სანამ ჩემი დის სახლში მიხვიდოდით პოლიციელებთან ერთად, მანამდე დედა თქვენის სახლში იყავით? კი. და რამდენი ხანი იყავით? რომელ დედა თქვენის სახლში? დანდუკელის ქუჩაში თუ მეორე ბინაში, რომელზეც გადავიდეთ? სადაც გადავიდე. სადაც გადავიდა. რამდენი ხანი იყავით იქ? მიახლოებით. სახლში? დიახ. სახლში არ ყოფილვარ. გვიკითხე. იქ რატომ გიიყვანეთ? იმიტომ რომ მუქარები იყო შენი, რომ ეხლა უნდა წავიდეთ და უნდა ესე დედა თქვენი დაიკითხა? დედაჩემი იქ არ დაკითხულა დედაჩემი, უბრალოდ მოვედით და ვნახეთ, შეიღო და შენ მისულიყავი იქ, ხო? როგორც იძახული. და რამოდენიმე თვე ადამიანი მეუბნები ეხლა წავალ მოკლავ. ეს აი რა, ესე იგი იქ მიხვედით და დედა თქვენი შეამოწმეთ, ანუ თქვენ ამბობთ რომ მე დედა თქვენზე ვიმუქრებოდი, რომ თურმე უნდა მომეკლა დედა თქვენი და ესე იგი დედა თქვენი ნახეთ, შეამოწმეთ რომ ესე იგი საღი იყო, ხო? და მე იქ ესე იგი ნახეთ დედა თქვენი და გამოკითხეთ რომ მე მოვედი თუ არა დედა თქვენთან, ხო? მაგის თქმა გინდათ, ხო? გამოკითხა პოლიციამ დედა თქვენი? პოლიცია? დიახ. კი, ჩემთან ერთად იყო პოლიციელები და მე ვკითხე რომ ხო არ ყოფილა მეტი, არა, თუ მოვიდა კარები არ გააღო. აი ეს დაუყარეთ დედაჩემს. და მერე წამოხვედით ამ სახლში, ხო, მეორე სახლში. კი. ესე იგი თქვენ რო სახლიდან გამოხვედით, მერე მე მიჭერენ სამწონში, ხო, მაგის თქმა გინდათ, ხო? სამწონი არ მქონია მე ჩართული. არ იცდიდით თქვენ, იცდიდით თუ არა? პოლიციის მანქანაში რამდენი ხანი იყავით პოლიციის მანქანაში აი ეს გაჩერებულ მდგომარეობაში? ჩემი დის სახლთან. არ ყოფილა. თოლინჯის ქუჩაზე. გადავედით, შევედით, ჩამქრალი იყო შუქები, გამოვედით, მოვჭერავით იქ. კარგით, აი ხა ესეთი რაღაცა მაინტერესებს მაშინ. დედა თქვენის სახლთან პოლიციამ და თქვენ რამდენი ხანი ისაუბრეთ? და აი რამდენი ხანი დაგჭირდათ დედა თქვენის საუბრიდან და ჩემს დაპატიმრებამდე, აი მონაკოჩი რამდენი დრო იყო მიახლოებით? არ ვიცი ზუსტად რამდენი დრო იყო. 15 წუთი მაინც შეიძლება? არ მახსოვს ეხლა ზუსტად რა, ესე ვიყავი რომ არ მახსოვს. კარგით, ეს გავიგე, ეს გასაგებია. შემიძლია საწინააღმდეგო არგუმენტი წარმოვადგინო ახლა? არა. არა? ანუ კითხვა თუ გაქვთ? ხო, კითხვა, ხო. თუ დასრულეთ. დარჩა კიდე კითხვა? ერთი წუთით. ხო, კაი, არაფერი, დიახ, დიახ. დიახ. კარგით, აღარ გეკითხებით. არა. კარგით, თავისუფლებით დადებით და შემდეგი მოქმედ. ნებისმიერ საუბარი რომელი გასაუბრე. ნებოდ დაბრძანეთ, ნებოდ წავიდეთ.